მეტირება რა, მეტირება. ძალიან დადარდიანებული ვარ. ქარი კვლავ არ ნაცნობია. ვაიმე, შენ დაბულბულები. დამარტყი ქალო, ვიგუდები. არა, უნდა დავანებო თავი იმას. დაანებე. ასტრას. ნუ კიდე ასტრაზე ხარ? ქალო, აბა მომისმინე, მე გეტყვი რასაც გიშველის, ცოტა მარკაცოვკა, ცოტა პილპილი, ცოტა მაიონეზი გაურიე, თაფლი, ყვავის ფრჩხილი და გადაკარი. ქალო, იმას ხო ამოვიღებ უკან რე. შეუბედურო შენ, აბა შენც რა იცხოვრე, რა ცხოვრებითა ცხოვრობ მის დღემში, რომ კაცის სითბო შენ არ გიგრძნია, ეხლა მე მაგას ვერ დავითრაბახებ, სანამ ჩემი ქმარი იყო ცოცხალი, რაზეაო ლაპარაკიო, რას ამბობ, სულ გვერდში მედგა მაგ მე ნატრება ფეხზე ადგომა სულ ვწევარ. შეუბედურო, შენც ხო ქალი აღარ აქვია. ვაიმე კიდე ლაზარე მირეკავს. ხო ლაზარეთე! შვილო მერამდენედ გითხრა საიდან მოგიტანო ფული, გავბოზდე თუ რა ვქნა? შენ. მამა შენს მოსთხოვე. კაი დე, კაი. ლალი დეიდასაც არა აქვს თქო. აჰა, ლალი დეიდას დაელაპარაკე. ლაზარე შვილო! ნათლია შენს. როგორ ახარ ნათლი რამდენი ხანია არ მინახი ხარ? არა აქვს შვილო ეხლა დედა შენსაც რას აკეთებს ეხლა იმი ტრუსიკებს და ნასკებს რო ყიდის, განა რამდენი უნდა იშოვოს ხო? არა შვილო, არა ხო, რაღაცა შენც მიდექ მოდექი ეხლა და იქნება. იმან გოჩამ უნდა მოიტანოს ფული, მოსატანია აქ? მოსატანია. როდისთვის მოაქვს? ზეგე. ზეგ რაღაცას მოგიხერხებს შვილო, იმიტომ რომ უნდა ამოყიდოს ის ტავარი და ზეგისთვის ექნება ფული, ნისიები აქვს გასხვისებული. კარგი. გოჩას დაურეკე, ნისია სხვისია თქო უთხარი და ბავშვს ფული მიეცი..